წყალდობას მუნიციპალიტეტში ადგილობრივი ბიუჯეტის ერთ-ერთ პრიორიტეტულ მიმართულებად ჯანმრთელობის დაცვა და სოციალური პროგრამები მიიჩნევა. 6 ძირითადი და 32 ქვე პროგრამის დაფინანსების მიზნით ბიუჯეტში 1569.7 ლარია გაწერილი, რამაც სოციალურად დაუცველი მოქალაქეების მდგომარეობა უნდა გაუმჯობესოს. Sosyal projekteb tsqaldobis munitsipalitetshi zalyan didi sotsialuri paketi gvak, romelsats qveltsliurat iqenebs მოქალაქეები, ჩვენს აგრეთვე არის მერის სარეზერვო ფონდი, საიდანაც ვეხმარებით გაჭირვებულ მოსახლეობას და ყოველწლიურად ვამატებთ ამა თუ იმ პროგრამას თვითონ საჭიროებიდან გამომდინარე, მოქალაქეების მომართვიანობიდან გამომდინარე.